Business Association's მიმართა ოცნების მთავრობას, ბიზნესის სფეროს წარმომადგენლები მიმართავენ ივანიშვილის გუნდს სასწრაფოს გაიწვიონ რუსული კანონი, რადგან საზოგადოების დაპირისპირების გამო მძიმე შედეგების მომტანი იქნება უცხოელი პარტნიორებისთვის და დონორებისთვის. ნატალი ჯახუტაშვილმა მოისმინა განცხადებები და ის ახლა პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. გისმენ ნატალი. დიახ, სხვადასხვა ბიზნეს გაერთიანება მოუწოდებს საქართველოს ხელისუფლებას, რომ უკან გაიწვიოს ეს რუსული კანონი, რომელიც ძირს უთხრის საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს. საგანგებო ბრიფინგზე ბიზნესმენები ღიად ამბობენ, რომ რუსული კანონის მიღების შემთხვევაში ევროპასთან დაახლოების ნაცვლად საქართველო კიდევ უფრო დაშორდება დასავლეთს და სახელმწიფო უდიდესი გამოწვევის წინაშე აღმოჩნდება, რადგან დონორ ორგანიზაციებს მოუწევთ ქვეყნის დატოვება. ის ფინანსურ მხარდაჭერას ვეღარ გამოუცხადებენ ჩვენ სახელმწიფო, შესაბამისად ბევრი პროექტი, რომელიც ეხმარება ქვეყანას განვითარებაში, ვეღარ განხორციელდება და მათი განცხადებით საბოლოო ჯამში არც საქართველოს ხელისუფლება დარჩება მოგებული რუსული კანონის მიღებით. ისინი ღიად ამბობენ, რომ ეს კანონი დააპირისპირებს საზოგადოებას და მოითხოვენ, რომ ქართულმა ოცნებამ არ მიიღოს ის. კანონი, რომელმაც უდიდესი ვნებათღელვა გამოიწვია ჩვენ საზოგადოებაში, პირდაპირ გეტყვით, ნამდვილად სიკეთეს ვერ მოიტანს, ეს ჩემი მოსაზრება არის. ის მხოლოდ და მხოლოდ გაზდის პოლარიზაციას, გაზდის დაპირისპირებას და აქ ისიც რა არის პირდაპირ გეტყვით, აი აბსოლუტურად გულის ტკივილით და წუხილით, რომ არავინ არ დარჩება მოგებული. კანონის მიღებამდე რეალურად უკვე დაიზაბა სიტუაცია. უკვე გაიზარდა სიტუაცია, უკვე გაიზარდა და მე ვიტყოდი, რაღაც უკვე კატასტროფულ სახეს იღებს ეს პოლარიზაცია. ჩვენ გვაქვს ერთი თემა. ეს არის ჩვენი ქვეყნის თავისუფლება. ჩვენ ახლა ძალიან კრიტიკულ მომენტში ვართ და გერმანიის ბიზნეს ასოციაციის სახელით მინდა გამოთქვა აზრი. ჩვენ არა ვართ პოლიტიკური ორგანიზაცია და პოლიტიკურ მოვლენებში არ ვერევით. ჩვენ ამას ვუყურებთ ძალიან პრაგმატული კუთხით. ბოლო 20 წლის განმავლობაში ჩვენ საკმაოდ დიდი ინვესტიცია ჩავდეთ ამ ქვეყნის განვითარებაში და ჩვენი ყველა წევრი თავის ბიზნეს გადაწყვეტილებას იღებდა ევროპულ პრინციპებზე დაფუძნებით. 5 თვის წინ, როდესაც საქართველო მიიღო კანდიდატის სტატუსი, ყველა ზეიმობდა. ახლა კი სამწუხაროა, რომ ასე მცირე პერიოდში ყველაფერი ასე სწრაფად შეიცვალა. თუ ჩვენ გვინდა ამ ქვეყნის სწორი განვითარება, ევროინტეგრაციის გზას არ უნდა აოცნეთ. უნდა გითხრათ, რომ უამრავი შეკითხვა მომდის ჩვენი აქციონერებისგან, უცხოელი პარტნიორებისგან და წარმოიდგინეთ, რა მოხდება, როდესაც ამ კანონს მიიღებენ. ჩვენი ყველაზე მყარი პარტნიორები, ესენი არიან ევროპელები, ამერიკელები, რომლებსაც განსაკუთრებით ჩემზე გაცილებით კარგად ესმით ამ კანონ პროექტში რა წერია. როდესაც მიგვითითებენ და პირდაპირ მნიშვნელობით თვით გვიქნევენ, რომ დაგვაშორებს ჩვენ ევროპულ მომავალს, დაგვაშორებს ჩვენ ყველაზე ჭიდრო პარტნიორს, ამერიკას. ეს ჩემი მოსაზრებით პირადად არის დანაშაული, რომელსაც ვერასდროს ვერ გამოვიცხიდით ჩვენი შვილების წინაშე. ჩვენი ვალდებულები ვართ ყველა, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეები, დავდგეთ ერთად, რათა დავიცვათ ჩვენი ევროპული მომავალი. მე ნამდვილად ვერ წარმომედგინა, რომ საქართველოში ქართველებს ქართველების წინააღმდეგ მოგვიწევდა ჩვენი ევროპული მომავლის დაცვა. პრემიერ-მინისტრი დღეს ხუცაძე შეხვდება ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, ამ ინფორმაციას ადასტურებენ მთავრობაში, თუმცა ჯერჯერობით უცნობია კონკრეტულად ვისთან გამართავს კონსულტაციებს. ირაკლი კობახიძე.